დღევანდელი თემა დაფუძნებულია მეორე პეტრეს პირველი თავის 19 მუხრზე, სადაც ვკითხულობთ. ამან წინასწარმეტყველური სიტყვა ჩვენთვის უფრო სარწმუნო გახადა. დიახ, წინასწარმეტყველური სიტყვის მიერ ვართ განმტკიცებულნი. წინასწარმეტყველება დღეს მცხოვრებ ყველა ადამიანზე ახდენს გავლენას. მიუხედავად იმისა, იციან თუ არა მათ ეს. რა არის წინასწარმეტყველება? ებრაული სიტყვა წინასწარმეტყველება მხოლოდ მომავლის განჭვრეტას როდი გულისხმობს. ის ღვთიურ ბრძანებებს ან ღვთისშთაგონებულ მითითებებსაც მოიცავს. სამარიელმა ქალმა ადვილად ამოიცნო, რომ იესო წინასწარმეტყველი იყო. მართალია, იესომ მას მომავალი არ უწინასწარმეტყველა, მაგრამ მან მის ცხოვრებაში მომხდარი ისეთი მოვლენები გაიხსენა, რომელთა ცოდნაც მხოლოდ ღვთიური ძალით იყო შესაძლებელი. ყველა უტყუარი წინასწარმეტყველების წყარო იეჰოვა ღმერთია. მეორე პეტრეს პირველი თავის 21 მუხში აღნიშნულია, რომ ადამიანებს წმინდა სულით აღძრულებს ღმერთი ალაპარაკებდა. ასევე წმინდა სულით წარმოთქმულ წინასწარმეტყველებებს იეჰოვა დროდადრო ანგელოზების მეშვეობითაც გადასცემდა ხალხს. ერთ-ერთი ცნობილი წინასწარმეტყველი იყო დანიელი. დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით 526 წელს დანიელმა დაწერა წინასწარმეტყველური ხილვა მსოფლიო მპყრობელების შესახებ, რომლებმაც ღვთის ხალხზე იქონიეს გავლენა. გთხოვთ ჩემთან ერთად გადაშალეთ დანიელის მერვე თავზე და ამოვიკითხოთ 21 და 22 მუხლები. დანიელმა ხილვაში ნახა მხეცები, რომლებიც მთავრობებს განასახიერებდნენ. ამოვიკითხოთ ეს შთამბეჭდავი წინასწარმეტყველება. ბალნიანი ვაცი საბერძნეთის მეფეა. მისი დიდი რქა, რომელიც თვალებს შორის ჰქონდა, პირველი მეფეა. მოტეხილი რქის ნაცვლად ამოსული 4 რქა მისიერიდან აღმდგარი 4 სამეფოა, რომლებსაც მისნაირი ძალა არ ექნებათ. საინტერესოა, რომ ბიბლია კონკრეტულად მოიხსენიებს საბერძნეთს. მართველი, რომლის დროსაც საბერძნეთი გახდა მსოფლიო მპყრობელი და დიდი გავლენა იქონია ღვთის ხალხზე, იყო ალექსანდრე მაკედონელი. მისი მმართველობა ხანმოკლე აღმოჩნდა. ის ახალგაზრდა გარდაიცვალა ძველი წელთაღრიცხვით 323 წელს, 213 წლის შემდეგ, რაც დანიელმა თავისი წიგნი დაწერა. იეჰოვას ანგელოზმა დანიელს აუწყა, რომ საბერძნეთის იმპერიიდან 4 სამეფო წარმოიშობოდა. მე-11 თავის მე-4 მუხში კონკრეტულად არის ნათქვამი, რომ არც ერთი სამეფოს მმართველი არ იქნებოდა ალექსანდრეს შთამომავალი. დასტურდება ისტორიულად ეს წინასწარმეტყველება. დიახ, ალექსანდრეს ორი ვაჟი, ჰერაკლე და ალექსანდრე მე-4, რომლებიც მას სხვადასხვა ქალისგან ჰყავდა, მანამ დახოცეს, სანამ სრულწლოვანებას მიაღწევდნენ. განა გასაოცარი არ არის ის, თუ რა ზედმიწევნით შესრულდა ეს წინასწარმეტყველება. როგორც აღვნიშნეთ, ნაწინასწარმეტყველები იყო, რომ ალექსანდრეს იმპერია 4 სამეფოდ დაიყოფოდა. შესრულდა ეს წინასწარმეტყველება, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი წყაროს თანახმად, ალექსანდრეს 72 მხედართმთავარი ჰყავდა. მაგრამ წინასწარმეტყველების თანახმად, მხოლოდ 4 გახდებოდა მმართველი. ალექსანდრეს სიკვდილის შემდეგ, ამ მხედართმთავრებს შორის გაცხარებული ბრძოლა მიმდინარეობდა. საბოლოოდ მისი სამეფო 4 მათგანმა გაიყო, როგორც ეს ბიბლიაში იყო ნაწინასწარმეტყველები. ერთ-ერთი იყო გენერალი კასანდრე, ანტიპატრეს ვაჟი, რომელიც გაბატონდა მაკედონიასა და საბერძნეთში. მეორე იყო ლისიმაქე, რომელიც გაბატონდა მცირე აზიასა და თრაკიაში. მესამე მხედართმთავარი სელევკე ნიკატორი იყო, რომელმაც დაიპყრო ბაბილონი, მიდია, სირია, სპარსეთი და მდინარე ინდის აღმოსავლეთით მდებარე პროვინციები. ხოლო მე-4 იყო გენერალი პტოლემე პირველი სოტერი, რომელმაც მიიღო ეგვიპტე, ლიბია, არაბეთი, პალესტინა და ქვემო სირია. ძველი წელთაღრიცხვით 305 წელს, ალექსანდრეს გარდაცვალებიდან 18 წლის შემდეგ,
ამ ოთხმა საკუთარი თავი მეფეებად გამოაცხადა. ეს წინასწარმეტყველება იმდენ დეტალს მოიცავდა, რომ მისი ზედმიწევნით შესრულება გასაოცარი მტკიცებულებაა იმისა, რომ ის მართლაც ღვთისგან მომდინარეობდა. განა არ გვიძლიერებს ეს ბიბლიის ადმინდობას. ახლა მოდი ვისაუბროთ ბიბლიაში ჩაწერილ პირველ წინასწარმეტყველებაზე, რომელიც თავად იეჰოვამ წარმოთქვა დაბადების მესამე თავის მე-15 მუხლში. ამ წინასწარმეტყველების თანახმად, ქალის შთამომავალი, იეჰოვას ორგანიზაციის ზეციერი ნაწილი, გაანადგურებდა სატანას და მის შთამომავალს და კაცობრიობას გაათავისუფლებდა. ეს შთამომავალი იესო ქრისტე, ადვილი ამოსაცნობი რომ ყოფილიყო, იეჰოვამ თავის მსახურებს არაერთი წინასწარმეტყველება წარმოათქმევინა. გამოცხადების მე-19 თავის მე-10 მუხლში ვკითხულობთ. იესოს შესახებ დამოწმებაა წინასწარმეტყველების მიზანი. რას ნიშნავს ეს სიტყვები? ღვთის მსახურების მიერ წარმოთქმული ყველა წინასწარმეტყველება, რომელიც მესიანურ სამეფოს ეხება, მიუთითებს ღვთის ძეზე. ლუკას 24 თავის 44 მუხლში იესო თავად ამბობს, რომ მესიის შესახებ წარმოთქმული ყველა წინასწარმეტყველება უნდა შესრულდეს. მოდი მიმოვიხილოთ იესოს შესახებ წარმოთქმული რამდენიმე წინასწარმეტყველება და მათი გასაოცარი შესრულება. ერთ-ერთი წინასწარმეტყველების თანახმად, ის უნდა დაბადებულიყო იუდას ტომში, დავითის, იესეს ძის საგვარეულო ხაზში. იესოს დაბადებამდე 700 წლით ადრე, მიქა მიწინასწარმეტყველა, რომ ის ბეთლემში დაიბადებოდა. ამ წინასწარმეტყველებაში საუბარია ეფრათას ბეთლემზე. რატომ არის ისეთი დეტალი, როგორიცაა ეფრათა მნიშვნელოვანი? იმიტომ, რომ არსებობდა მეორე ბეთლემიც, რომელიც ზებულონის ტერიტორიაზე, ნაზარეთიდან 11 კილომეტრში, ჩრდილო-დასავლეთით მდებარეობდა. და ისევ, წინასწარმეტყველება ძალიან კონკრეტულია. კიდევ ერთი გასაოცარი დეტალი, ესაია მიწინასწარმეტყველა, რომ მას ქალწული შობდა. ვინ წარმოიდგენდა ასეთ რამეს? დანიელის მე-9 თავში ნაწინასწარმეტყველებია, რომ მესია გამოჩნდებოდა იერუსალიმის აღდგენის შესახებ ბრძანების გამოცემიდან 483 წლის შემდეგ. ეს წინასწარმეტყველება შესრულდა ახალი წელთაღრიცხვით 29 წელს, როდესაც იესო მოინათლა. ზაქარიას მე-11 თავში ნაწინასწარმეტყველებია, რომ მას 30 ვერცხლად გასცემდნენ. მე-12 თავში კი ვკითხულობთ, რომ ის განიგმირებოდა. გარდა ამისა, ნაწინასწარმეტყველებია ისიც, რომ იესო მოკვდებოდა ჩვენი ცოდვებისთვის და მდიდრებს შორის დაიმარხებოდა. უფრო მეტიც, ისიც ნაწინასწარმეტყველებია, რომ ის სამარხში 3 დღე დარჩებოდა, შემდეგ კი მკვდრეთით აღდგებოდა. შეიძლება იმის თქმა, რომ იესომ მოვლენები წინასწარ დაგეგმა იმ მიზნით, რომ მის შესახებ დაწერილი წინასწარმეტყველებები შესრულებულიყო. როგორ ფიქრობთ, შეეძლო იესოს იმის განსაზღვრა, რომ იუდას ტომში, ქალაქ ბეთლემში დაბადებულიყო. დედამისი მარიამი ნაზარეთში ცხოვრობდა. უცელში ყოფნის დროს შეეძლო მას ეთქვა დედამისისთვის, რომ ბეთლემში წასულიყო, რადგან წინასწარმეტყველებაში ასე იყო ნათქვამი. აშკარაა, რომ დედამიწაზე ცხოვრების დასაწყისს ის ვერ გააკონტროლებდა. ან თუნდაც მოგვიანებით შეეძლო იესოს წინასწარ შეეთანხმებინა მღვდლებთან, რომ მისი გაცემის სანაცვლოდ იუდასთვის 30 ვერცხლი გადაეხადათ. ან ის დაეგეგმა, რომ მტრებს მისთვის სახეში შეეფურთხებინათ. ან და რომის ხელისუფლების წარმომადგენლებს წინასწარ შეუთანხმდა იმაზე, რომ ძელზე გაკვრა მიესაჯათ. ჯარისკაცებს ხომ არ მოურიგდა, რომ მის ტანსაცმელზე წილი ეყარათ. იმაზე რას ვიტყოდით, რომ იმდროინდელი ჩვეულების თანახმად, იმის ნაცვლად, რომ ძვლები გადაემტრიათ, მას ფერდში შუბი გაუყარეს, როგორც ეს ნაწინასწარმეტყველები იყო. შესაძლებელია, რომ ზემოთ აღნიშნული წინასწარმეტყველებები უბრალოდ შემთხვევით შესრულებულიყო. ერთმა ბიბლეისტმა მესიის მოსვლა შეადარა მარმარილოს ქანდაკების აწყობას, რომელიც ნაჭრებისგან შედგება. წარმოიდგინეთ, რომ რამდენიმე კაცმა, რომლებსაც არასოდეს ენახათ ერთმანეთი, ოთახში ქანდაკების ნაჭრები მიიტანა. თუ ამ ნაჭრებისგან საოცარი ქანდაკება აეწყობოდა, ალბათ ლოგიკურად დაასკვნიდით, რომ ვიღაცამ ამ ქანდაკების ესკიზი შეადგინა და ამ კაცებს თითოეული ნაჭერი გაუგზავნა.
ქანდაკების თითოეული ნაჭრის მსგავსად, მესიაზე წარმოთქმული ყველა წინასწარმეტყველება მნიშვნელოვან ინფორმაციას წარმოადგენდა. შესაძლებელია უბრალოდ დამთხევა ყოფილიყო ის, რომ მესიასთან დაკავშირებული წინასწარმეტყველებები ერთ პიროვნებაზე შესრულდა. ამ საკითხთან დაკავშირებით ერთმა მკვლევარმა, ლუი ლაპიდესმა აღნიშნა: იმის ალბათობა, რომ ვინმე შეეძლო გამოეთვალა თუნდაც 8 წინასწარმეტყველების ერთ ადამიანზე იესოზე შესრულება, 100 კვადრილიონიდან ერთი იქნებოდა. სურათის უკეთ დასანახებლად, მკვლევარს შემდეგი მაგალითი მოჰყავს. თუ ავიღებდით 100 კვადრილიონ ვერცხლის მონეტას, ეს საკმარისი იქნებოდა, რომ მთლიანი ტეხასის შტატი 9 მეტრის სიმაღლეზე დაფარულიყო. გაითვალისწინეთ, რომ ამ შტატის ფართობი 690,000 კვადრატული კილომეტრია. თუ ამ უამრავ მონეტას შორის ერთს მოვნიშნავდით, შეძლებდა თვალებახვეული ადამიანი ამ მონეტის პოვნას. როგორ ფიქრობთ, რამდენად დიდი იქნებოდა ამის შანსი? მკვლევარი დასძენს, ასეთივე მცირე შანსი არსებობს იმისა, რომ ისტორიის განმავლობაში სხვაზე შესრულებულიყო მესიაზე ნაწინასწარმეტყველები, თუნდაც 8 წინასწარმეტყველება. თუმცა იესოზე შესრულდა არა 8, არამედ გაცილებით მეტი ბიბლიური წინასწარმეტყველება, რაც უდიდესი მტკიცებულებაა იმისა, რომ თითოეული მათგანი ღვთისმშთაგონებით იყო წარმოთქმული. მეორე კორინთელების პირველი თავის მე-20 მუხლში ასეთ აზრს ვკითხულობთ: რამდენი დანაპირებიც არ უნდა ჰქონდეს ღმერთს, ყველა მათგანი დიახ ხდება მისი მეშვეობით. რაში გვარწმუნებს ეს ბიბლიური მუხლი? აშკარაა, რომ სწორედ იესო იყო აღთქმული მესია, რომელიც ღმერთმა გამოგზავნა. დიახ, სწორედ იესო ასწავლიდა ჭეშმარიტებას. თუ კი რწმენას გამოვავლენთ მისადმი და მივყვებით მის მაგალითს, ჩვენ შევიცნობთ ჭეშმარიტებას. უდავოა, რომ ბიბლიური წინასწარმეტყველებები უშუალოდ ღვთისგან მომდინარეობს. მაგრამ ისინი მხოლოდ წარსულში მომხდარ მოვლენებს არ უკავშირდება. ზოგიერთი წინასწარმეტყველება დღეს ჩვენ თვალწინ დიდებულად სრულდება. ეს გვარწმუნებს, რომ ასევე ზედმიწევნით შესრულდება ის წინასწარმეტყველებები, რომლებიც ბოროტი სისტემის განადგურებას უკავშირდება და იეჰოვას დაპირებისამებრ, მალე დედამიწა 64-ად იქცევა. ეჭვი არ გვეპარება, რომ ამ წინასწარმეტყველებების შესრულებას ხელს ვერაფერი შეუშლის. როგორც ჭეშმარიტი ქრისტიანები, ჩვენ წინასწარმეტყველურ საქმიანობაში ვართ ჩართულნი. იმ გაგებით კი არა, რომ რაიმე ახალს ვწინასწარმეტყველებთ, არამედ ხალხს ვუზიარებთ ბიბლიაში უკვე ჩაწერილ წინასწარმეტყველებებს. ახალი წელთაღრიცხვით 33 წელს, 50 დღის დღესასწაულზე, როდესაც 120 მოწაფეზე წმინდა სული გადავიდა, მოციქულმა პეტრემ იოელ წინასწარმეტყველის წიგნიდან შემდეგი ციტატა მოიყვანა: ბოლო დღეებში, ამბობს ღმერთი, გადმოვღვრი ჩემ სულს ყველანაირ ხორციელზე და თქვენი ვაჟები და ასულები იწინასწარმეტყველებენ. ბიბლიაში არანაირი მინიშნება არაა იმასთან დაკავშირებით, რომ წმინდა სულის მიღების შემდეგ 120 მოწაფემ ახალი წინასწარმეტყველებები წარმოთქვა. ვინაიდან საქმეების მეორე თავის მე-11 მუხლში ვკითხულობთ. ყველას გვესმის, როგორ ლაპარაკობენ ჩვენს ენებზე ღვთის დიდებული საქმეების შესახებ. ისინი აცხადებდნენ იმას, რაც უკვე ნაწინასწარმეტყველები იყო. მსგავსად ამისა, დღეს დიდი თუ პატარა ჩართულნი ვართ წინასწარმეტყველურ საქმიანობაში და ხალხს ღვთის დიდებული საქმეების შესახებ ვამცნობთ. თუ რა გააკეთა მან წარსულში, რას აკეთებს ახლა და რას გააკეთებს ახლო მომავალში. რაოდენ დიდი პატივია, რომ ჩვენი თვალით ვხედავთ უამრავი წინასწარმეტყველების შესრულებას, რითაც წინასწარმეტყველური სიტყვა ჩვენთვის უფრო სარწმუნო გახდა. ამ წინასწარმეტყველურ სიტყვას სხვებსაც ვუზიარებთ, რათა მათი რწმენაც გაძლიერდეს. გვსურს ისინიც დაადგნენ მარადიული სიცოცხლისკენ მიმავალ გზას და ახლო ურთიერთობა განავითარონ ჩვენს დიდებულ ღმერთთან, იეჰოვასთან.